ყოველთვე ერთი მიცვალებული გავყავს, კიბოთი გარდაცვლილი, ცოტა ცოტა ეჭვები, ცოტა კი არა, ცოტაზე მეტი ეჭვები გიჩნდება, რომ რაღაცაში არის მდგომარეობა და ამიტომ მინიმუმ რომ ეს ამ ტვირთის დამუშავება შეწყვიტო. აქ სიახო. და კონკრეტულად რა ტვირთია? რა ვიცი ახლა, რასაკვირ გადაფარებული. ამას და რა ქვია, ზვიადისთან? ზვიადისთან არა ეგ და მაგვარში. მიუხედავად არაერთ გზის გაფრთხილებისა მერიის ოფიციალური მიმართვისა, სამი თვის განმავლობაში რეალური პასუხი არ მიგვიღია. არის გაუსაზრისი ხმაური და ლამის საძინებლებში შემოდის ტრეილერები უკვე ისე ახლოს ვარ პორტთან, როცა საკითხი ეხება ჩვენი შვილების ჯანმრთელობას, სიცოცხლეს, მაშინ უკვე ვერ გავჩერდები. პირველ რიგში არის სიცოცხლისთვის საშიში ტვირთების ღია წესი დამუშავება, რომელიც ხდება აგერ ჩვენ ბინებიდან 20 მეტრის რადიუსში. შეწყდეს ამ ტვირთების დამუშავება. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოვალთ, შევაფერხებთ ამ მუშაობას. ეს არის განცხადება იმ ხალხის, ამ ჩვენი მეზობლების, ჩვენი ამ ხალხის განცხადებები არის შეტანილი სამეთვის უკან. აგერ ას მაყურებელი არანაირი არც პასუხი მოსულა და თუ ამ ხალხის იგნორირებას ესენი აპირებენ და ასე გენოციდის ოფაცი ეგე უარესია და გიძლიერი არაკეთებს ამას მომასე მომდა აწამო და ხალხს ეგრევე შეშო პასუხო და რამინარ დაუტიებია და ყველა პასუხო და არის დატოვებული აგერა სამი დღე გავიდა უკვე და პასუხი არავინ მომწია და ხო პასუხო ვიზა ხოლმე ვისთან მოვიდა აგერა 100 ოჯახი თუ იმასთან მოვიდნენ და ვინმეს უთხრეს რომ ჩვენ გავიწროს ყველანაირად ერთი ავტომაგისტრალი გავიყვანეს მეორე გავიყვანეს კინიგზა გავიყვანეს და ამასობაში ახლა ყველაფერს გამონაბოლქია ეგეთ ყველა კადრები არის ეს ტვირის ბიძურე და ახლა თუ ჩვენი ახალგაზრდები და მომავალი დაგვიხოცეს მაშინ რა თქვია ცხოვრება და თუ მომავალ გიხოცოთ კი ბატონო აგერ ვარ ჩვენ და შევეჯიბროთ ვიომოთ რა პრობლემა ხოლმე შეიძლება გადაწყდეს ცივილიზებულად და ნუ გამოიყვანთ ხალხს მით უმეტეს დევნილ მოსახლეობას და ფოთს ამ მდგომარეობიდან რომ ჩვენ მიმართოთ ისეთ ზომებს რომელიც იქ უკვე ვერ გაკონტროლდება თქვენი ლამაზი ნორმალური ლოიალური სიტყვები დაგვაყოფილებით ამიტომ ძალიან გთხოვთ მობზანდით ხალხს დაელაპარაკეთ და შეუქმნით ის პირობები გააჩერდეს სიბინძურე ფოთში რაც ხდება